იყო ძალიან მთავარი იმის მიუხედავად რომ არ ჩანდა და საზოგადოებრივ სივრცეში მას ბევრი არ იცნობდა ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი ფიგურა იყო ჩვენს ორივე გამოცემაში ის იყო ჩვენთვის კედელი ის იყო ამ გამოცემების სარედაქციო დამოუკიდებლობის გარანტი ამიტომაც არის ის ციხეში ამიტომაც არის ეს ბრძოლა იმასთან მზიას დაკავება რასაც ის აკეთებდა 2001 წლიდან როცა მაშინ ჯერ კიდევ რუსული რეჟიმის საპასუხო დაარსა გაზეთი ბათუმელები და ამ 200 წლზე მეტია იბრძოდა სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებისთვის ამ ქვეყანაში სხვადასხვა ფორმით ძალიან რთულია მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ხელისუფლება მზიას პატიმრობით მიაღწევს მიზანს და დახურავს ამ გამოცემებს მზია მოგწერა რომ ვიბრძოლოთ ვიდრე დროა მე პირადად ესე მესმის რომ ამ ქვეყანაში ყველამ უნდა იბრძოლოს ვიდრე დროა